ერთი გზა მარჯვნივ მიდის, მეორე მარცხნივ მიდის. გამარჯობა ქეთა, გამარჯობა. თუ დამაფოლოვებ, გამიხარდება. ერთი გზა მარჯვნივ მიდის, მეორე მარცხნივ მიდის. მარჯვენა მხარეს წასასვლელი გზა მიდის აი აქეთ ხეობისკენ. სოფელ გველეთში ვართ, ყაზბეგის მუნიციპალიტეტში არის, ყაზბეგის რაიონია. ხო და მადლობა, მადლობა, გაიხარე. გაიხარე ქეთა. ხო, მარჯვენა მხარე მიდის აი ამ ხეობისკენ, დიდი ჩანჩქერისკენ. ულამაზესი რამეა რა. ასეთ ადგილს ბევრგან და ხშირად ვერ ნახავ. ბევრგან და ხშირად კი არა, სად უნდა ნახო ასეთი ადგილი, არ ვიცი, მეორე რა. კი, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ლამაზი ადგილები გვაქვს, მაგრამ ეს ძალიან განსაკუთრებული ადგილია. ხო და მარცხენა მხარეს